Rusuli kanonis tsineaghmdeg prezident Zurabishvilis mier sakonstitutsio sasamartloshi shetanil sarchels premieri Irakli Qobakhidze ekhmaureba da ambobs rom gamchuralobis tsineaghmdeg shetanil sarchels veravitari perspektiva ver ekneba. Qobakhidze ambobs rom am zhestit Salome Zurabishvilma sakonstitutsio sasamartlos legitimatsia aghiara. Мгония ро ам сарчелс веравитари перспектива вер икнеба вер екнеба შეუძლებელია უბრალოდ იმის ткиცება რომ გამჭრელობა არის ცუდი სამართლებრივად არის арасори амис ткиცება არის უბრალოდ შეუძლებელი ერთი დადებითი მხარე რაც აქვს ამ სარჩელს არის ის რომ სალომე ზურაბიშვილმა დაუშვა შეცდომა აღიარა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაცია იმ სასამართლოს ლეგიტიმაცია რომელმაც სალომე ზურაბიშვილი კონსტიტუციის დამრღვევად გამოაცხადა და ამით მან აღიარა რომ ქვეყანა ხავს კონსტიტუციის დამრღვევი პრეზიდენტი თავადვე აღიარებს ამ ფაქტს რაც არის ძალიან კარგი რაც ხება სარჩელს გადაერთხოვეთ რომ გამჭრელობის წინააღმდეგ შეტანილ სარჩელს ვერც სამართლებრივი და ვერც ვერანაირი თვალსაზრისით ვერავითარი პერსპექტივა ვერ ექნება. ირაკლი ყობახიძის განცხადება, რომ პრეზიდენტის სარჩელს ვერანაირი პერსპექტივა ვერ ექნება, არ უკვირთ ოპოზიციაში. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები პრემიერ-მინისტრს უფლებამოსილების გადამეტებაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ ყობახიძე სასამართლოს მითითებებს არ უნდა აძლევდეს. განხილვით შესაძლებელია საკონსტიტუციო სასამართლომ განიხილოს სარჩელი, თუმცა ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს შეძლებს გადააბიჯოს პოლიტიკურ კონიუნქტურას და პოლიტიკურ გავლენებს და მიიღოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება ამის ილუზია მე პირადად არ მაქვს, მათ შორის განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ სწორედ პოლიტიკური დაკვეთა შეასრულა პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის პროცესში. მიუხედავად იმ მოცემულობისა, რომ ივანიშვილის მიერ მიტაცებულია ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, მათ შორის სასამართლოები და მათი გამოყენება ხდება პოლიტიკურ ინსტრუმენტებად, ჩვენ ფორმალურად მაინც ყველა გზა, ყველა ინსტანცია უნდა გამოვიყენოთ და ამოვწუროთ, ეს ფიქრობ, რომ მათ შორის მნიშვნელოვანი იქნება ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. Და ამიტომ ოპოზიციონერ კოლეგებთან ერთად ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ ამ სარჩელის მომზადებაში. რუსული კანონის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი ოპოზიციონერ დეპუტატებსაც შეაქვთ. ოპოზიციონერი დეპუტატები რუსული კანონის კონსტიტუციის 22 და 78 მუხლებთან შეუსაბამობის დადასტურებასა და მის გაუქმებას ითხოვენ. არსებული ინფორმაციით სარჩელს ხელს 32 დეპუტატი მოაწერს. ოპოზიციონერი დეპუტატების სარჩელს არ უერთდება პარტია გირჩი. ამის მიზეზად პარტიაში აცხადებენ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს დამოუკიდებლობის არჩევათ. მიზანია საქართველოს გადარჩენა. ოცნებამ გადაწყვიტა კონსტიტუციის ფერხებში გათელვით, ზნეობის, მორალის, სახელმწიფო ინტერესების, ეროვნული ინტერესების ფერხებში გათელვით, საქართველო შეატრიალოს იქეთ, საიდანაც 200 წელზე მეტია გამოსვლას ვლამობთ. და ჩვენ ყველა ვთქვით, ეს პოლიტიკური თემა არ არის, ეს არის ეროვნული თემა, ყველას, ვისაც რა შეგვიძლია, უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ ეს ვერ შეძლოს. ცხადია, მთავარი ამბავი იქნება 26 ოქტომბერს, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, მაგრამ მანამდე სასამართლოში წასვლა შესაძლებელი. მივდივართ სასამართლოში. პარლამენტში იყო გამათი და დებატები შესაძლებელი. გამათობდით პარლამენტში. ქუჩაში დგომა იყო საჭირო ჩვენს მოქალაქეებთან ერთად. ვიდეკით იქ. სტრასბურგში წასვლა იქნება საჭირო, წავალთ იქაც. ასე რომ ეს არის ის თემა, რომელიც არის ზეპარტიული, ზეპოლიტიკური. ეს არ ეხება მიმდინარე თემებს, არ ეხება უახლოეს 2 წელიწადს, 4 წელიწადს. ეს ახება ქვეყნის მომავალს, აი წარსულიდან, საუკუნეებიდან მომავალ გზას, რომელიც უნდა სწორად გაგრძელდეს და ამიტომაც ამ სარჩელს გავარდავნი ჩვენ სასამართლოში. სარჩელს მომზადეთ იმიტომ, რომ ამ კანონთან მიმართებით ახარ დარჩა აბსოლუტურად არავინ, ვინც არ საუბრობდეს იმაზე, რომ ეს არის ქვეყნის განვითარების და კონსტიტუციის საწინააღმდეგო. რა თქმა უნდა, ჩვენ პირველები ვიყავით მათ შორის იმ ადამიანებს შორის, ვინც თქვა, რომ ამ კანონის მოქმედება ზღუდავს ქვეყნის განვითარებას და ის რიტორიკა, რომ თითქოს ეს კანონი რაიმე ფორმით, მსგავსი ფორმით მოქმედებს სხვა ქვეყანაში, არის ეს ვთქვათ, სიცრუის პროპაგანდის ნაწილი, რომელსაც ქართული ოცნება აღურებს. ამიტომ ამ ქვეყანაში ეხლა ხელისუფლება შეიცვლება, სასამართლოს დამოუკიდებელი გახდება და ძალიან მკაფიოდ დაინახა საზოგადოება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ, რომ რეალურად ეს კანონი იყო საწინააღმდეგო ქვეყნის კონსტიტუციის და არის საწინააღმდეგო ქვეყნის კონსტიტუციის. ამიტომ
ვართ ჩვენ თანაავტორები ამ სარჩელს. საკონსტიტუციო სასამართლომ საქართველოს პრეზიდენტის სარჩელი დაარეგისტრირა, რომლითაც ზურაბიშვილი რუსული კანონის გაუქმებას ითხოვს. სარჩელის რეგისტრაცია აუცილებელი პირობაა იმისთვის, რომ საქმე განსახილველად გადაეგზავნოს პლენუმ სასამართლოს სრულ შემადგენლობას. პრეზიდენტს ამდრომდე არასდროს მიუმართავს საკონსტიტუციო სასამართლოსთვის. ეს საქმე პრეცედენტულია კიდევ ერთი მიზეზით. აქამდე მოსამართლეებს არასდროს უმჟელიათ კონსტიტუციის 78 მუხლის დარღვევაზე. ამ მუხლის მიხედვით კონსტიტუციურმა ორგანოებმა ყველა ზომა უნდა მიიღონ ევროპის კავშირსა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში. საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად, როგორც პრეზიდენტი, ასევე მედია და არასამთავრობო ორგანიზაციების სარჩელთან ერთად დროებითი ღონისძიების სახით რუსულ კანონში შეტანილი არაკონსტიტუციური ნორმების ამოქმედების შეჩერებას მოითხოვენ, იმდრომდე სანამ სასამართლო საქმეს არსებითად განიხილავს. პრეზიდენტის საკონსტიტუციო სასამართლოს რუსული კანონის წინააღმდეგ სარჩელით არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებმაც მიმართეს.